საქართველოს კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელს მერაბ ღოღობერიძეს ბათუმის საქალაქო სასამართლომ სამდღიანი პატიმრობა. არასამთავრობო ორგანიზაცია ანტიკლანის წარმომადგენელს კი ასლარიანი ჯარიმა შეუფარდა და დარბაზიდან გაათავისუფლა. სამართალდამცავებმა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 176 მუხლის შესაბამისად საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევისა და წვრილმანი ხულიგნობისთვის ისინი გუშინ დააკავეს. გადაწყვეტილება მოსამართლე თამარ ბურჯანაძე მიიღო. ღოღობერიძე მიიჩნევს, რომ სასამართლოს განჩინება მიზანმიმართული და პოლიტიკურია. მისი განცხადებით სირცხვილია, როცა მას კვერცხების როლისა და ნაციონალების საჩივრის საფუძველზე აპატიმრებენ. მითაიშვილი კი აცხადებს, რომ ყოფილი ხელისუფლების მიმართ მსგავს ქმედებებს მომავალშიც განაგრძობენ. საქმე ეხება 10 აპრილს ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან განვითარებულ მოვლენებს. თანამოაზრეებთან ერთად მერაბ ღოღობერიძემ და ვახტანგ მითაიშვილმა გიგი უგულავასა და მის მანქანას კვერცხები ესროლეს. მერაბ ღოღობერიძე ცნობილი იქნეს სამართალდამცავად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის 176 მუხლის გათვალისწინებული გადაცნობის ჩადენაში და საპტელის ზომად განისაზღვროს ადმინისტრაციული პატიმრობა 3 დღევანდის ვადით. აი დღეს შედეგესა სირცხვილი ქართულ საზოგადოებაში და ქართულოზე სირცხვილი ნაციონალური მოძრაობის განცხადებებზე გვაპატიმრებენ უფლებადამცველები. ადმინისტრაციული ასლარიანი ჯარიმა მოგვისაჯეს საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა. რა თქმა უნდა ვაპირებ შემდეგში განმეორებას. თუმცა პირობა მიიღეთ მოსამართლეს. პირობა ერთი მივეცი, მაგრამ ვაპირებ შემდეგში განმეორებას. თუ იქნება იმ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის წარმომადგენელი ეს ანალოგიურ სიტუაციაში, ჩვენ ანალოგიურად ვიმოქმედებთ. ანუ უფრო მძიმედ.